Thank you.
ჩუათინა. თუ კაცის ცხოვრება ერთი დიდი დღეა, მე ახლა სწორედ რომ შუადღემი დგას. მარტული შუადღემი. როცა არც საკარანზე იცის და არც თლად უმზეობა. ერთი სირი მაინც გამოყარება მოდარაჯე პრობლემს და გულში ჩამანთებას. გული ევრანის იწვევს. ეგებ თქვენს მომავალოდ გულის მომა და ჩემმა გულმა და თქვენმა გულებმა ერთხანს ერთად წარმოთქვან ლექსა გალობად თუ ლოცვებად ქცეულ ქართულ სიტყვათა ჯერ. ერთად აახმოვანონ ქნარი ან შეეხონ ქარისა და დროის სულთა კლავიშებს ან გაიხსენონ მომავალო. თუ რაგვარად უჩინარდება მზის დისკოსი სვასა და საშუალოს. რამდენი რამ მომსათმე მინდა ხმა მოგაწყვილოთ. ხმა ჩემი ცხოვრების შუადღე. უფალო შეგეძლო. Thank you.
ჩამი ვიცაც ცეცა ასუფად ელას რომ შემოჭივა სამყაროში ცივაო მამა ცივაში ვაი მამაშენის კაიკაცობას რომ ვერ გაწევს ვერც ლოცვაში ასმენინა ცოტილმა დაანჩა არც ნაწალობები შეჭის დახერხვა ეხერხება ნატყოვარი ხერხი არც ფული შოვნაშია მარჩა გეციე აბა არ გეციე მაგრამ აი ის პალტო რომ ჰქონდა ი გეთანხმები ადამიანი უფრო იმედად და არასუსტისაგან მოსამკუთვრეობა დაცვეცეს ვერც ხელს გაუგები კარგად და ვერც ცოდოს ფოლაქები კი ინგლის წერეთი ჰქონდა დიდი ჩვენი ბუხრის ჯაჭვის თვალის ოდენად ცივი ფოლაქები გაცვა იმ გაზაფხულზე გიშორე მთელი ზამთარი რომ იწექით ლუღების სამთები და დათვი რომ დაგესის თვი კეთილი დათვი იმ ღამის მერე დავიწყება მე გულისცგენა შენ გამოკეთე პალტო კი აპრილში მოგიდა ისეთი მზიარი დღე იდგა გეგონებოდა აქაბობა სამყარი არც არასოდეს გაქარებია და აწიყო ვეღარ დაბედავსა ვეღარ შენ ლექსის რეკონები გამოთავდა და დუმებით როცა ხე კაც ეგონება ხელს აკნა ხო თითქო ხეზე კვეთა ან კარგავ რასაც თვალებს ისე მიგულა თვითონ მთელი ქვეყნის ანგარიშები მოკრენ და იმაკუდებ ურსა მაშინ მახსენდება რომ მე და შენ ერთი და იგივე ლურჯი ფრინველი გვიყავს შურდული მიქრომ ეშვება სიმაღლიდან მარადისობაში ჩვენც ჩიტებით ერთმანეთს უფრთებს უსწორად დამკვრობა ნატყე სისხლ შემქმნა ჯიუტი და უძინარ ფრთებს ხომ არ დაგავაწყდა პატარა მთავარია ვითვლიოთ ჩვენ სხვა ჯიში სანებით ერთი კია ისე უნდა ვიფრინოთ მშობლიურ მიწას რომ უყუროთ სწორად ჩვენთვის ეს მიწაც ზეცა შორეში თქები გვიმძიმდება და ვარდნას იწყება ვარდნები სიკვდილმა იცის ოღონდ ჩვენ მისი არ გაჩინია მხოლოდ იმის აღვეშინია მიწას არ აღწდეთ ქართულ მიწას იგი ხომ დედაცაა მერე როგორი მზრუნველი როგორი თბილი და მოსიყვარულე მთელი წინაპრები და იმედები მისთვის არ აქვს მიბარები ჩვენც დაგვიმართავს და შეგვითხოვს თუ თვიან მიწია ან დახმა დაიბიანა ცივაში მოგიკვდეს მამა თუ შენს დასათხობა ცის დასალიერისკენ გაფრინდეს და სული არ აღუკვნესდეს არ ამ შორეთში რომ უსულო შურდულივი დაემარცხო ჩემს უწინადვის სისხლო უწყო მიწას რამაშერე აგი გითხარი ჩემო ქართოში შიო ჩვენთვის ქართული მიწას ზეცა
גם פריסטים. דמת חצי נורא נקסו מזזת, אבל הגורגור אקסנבו מתצץ. צורצור דבצל ומגזגזג וצולל, צל סמיח, צץ לבצפות לבחמל. קרצור דבנדה נקבץ וגסלב, תרצה פעם נמצץ. חצור, סוי, צ'קריה לבצורמי, טריה לבצחמלב, עם חרטה רמדה נדבר לסבלב. צ'ם תלימה, דמת נסבי לבצולב. מי קריה, טובה בצח, עם סופי. Amazon
Neamitu mas mesinia sikpiks. Rom vaitu zelmu mas tuis. Raksunda kawake chemu uche. Menatit. Metsremlet. Metkililet. Meselbet. Daarakari mifaria mitremdis. Mechum mikwakat. Chogorsin turis frisert svetsu paspa danarchenet. Ratan im danarchen tagareshet im dinarisvet. Veritni. Մեխում մի պարխար, ռոգործ նիցավ պարս, թեսը միտան ամոսուտին նորջ ներս, մեիսը մի պարխար, ռոգործ խոլոտ կարտոս ու պարս, կարտոս։ Thank you.
Titrevi Ahmet Melaşiris. Titrevi Melaşiris. Titrevi Melaşiris. Titrevi Melaşiris. Titrevi Şidobi çemu samşu kumitsa. Nakhondi sisno çemi sa sisli sanu da protsno çemi sa protsni sanu. Nani nana ko kartole. Kartu mitsa smot da çemi titrina luko. Magram hay, jer kidem sa kartolo surneli ta kashet. Am surnel zana ibutno ise tu otkhasi tseli aritanji. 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 Արի ավատում ոպ է, արի կունես է, արի ծրեմ է, արգ ամծարդի, արդակ ապերին մետի, արդայի ծրեմ է, դա խելախլա արիսավ է, կարտումի սիտ պատայ է, անբարի դա ադատի, մերի ասետու աղթտությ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  Şen sabit nadan çıkartıyorsunuz. Suti sopriz, bindiz, yanına karar verir. Da badagi bitki bilir. Şöyle ne bu? Ruble biz kendine içtik. Ruble biz atı alıştık da kedav martalşon sus bana yeriye kalktı bir zetsa. Upro zets iste. Upro ukurmes. Upro rubliyeli de upro ziyaret. Ak samit magam mayıs kutunu kutaya bir tansi yapıyoruz. Minda Şen burak mantık etmeniz. Rodesat sasi yapma sakat kozetsa metvolsu. Tevik soru ve kartları bitmiş mitoriya daha tatlı bir burakdan salgıvermez. On, metvama mutlu mantık tevik kartlarız. Uli metvolu. Kiva sakat. Aset isve çok akıl anazdayış çok geri. Sıkmak bile maksende. Vezeti sadarış çok çeni sakat. Մեր ուղղությունը իքարա ռադարի կողմից շեշտա ցակապելու գեգուրիս ռուսերի քիը ապի սադած խորը թավատ քեդա թուրքերի գներտ ռոբոր միտաջեր մուտու արսապ կոնդա սամշոգո միլիոնովիտ քարտոս թուրքերի բուջեց գոզախտնը ռուսերի կավասիերոս դա վինայիքն չնարի պալ մաչի ապտին արդ դափքելունի Da aş da aşe bu. Amikoma zarar zemete bu da çöp ki çöp samşoğlu mıca. İsin çöp gulepşi obdine nadiri doreks. Da ita zer çöpün. Sakartolos. Hatz. Çöp mıca zari. İsir sacı çıkınat kondat. Da ahla zarar. Megnan çöp samşoğlu. Da atı ramacı. Maşinas momeşva. Ruk azalın dalina hiçeri. Ուպրի սամարդանի դավողց է մաշը, շենքոն դիսկան հարջոնքից մոցեն ու, հոդա ունդակի պատկոն, մաշը ասոցնի ձեր դամաչից, շեն մարդում թաբարը, ան միծացարը կոմարը, ան սապոլով լամազի բունելը, դա տխելով Կոգոնեմի դա վաժել, մոխուցել ունի դա չյում, արը, ալապերի ռասատ հետավ, արիս խոլոդիս, սա իրանացից հեմարջերի սամշորով կանա, իծ հետա, դա առասոտ ես տավտել, արձ կարպելի սիկուտիլիանի շիրոտ կադագելա, արձ Սիգել ուջարկա պերկլած ծեղա, արձ հալատին, արձ սպարամ կասաց տելերի, արձ ընտրիս մի երջոնի բետովատումի ծարդմելու միցերի, առակների արնիշնած կասասոց, չենչ-չենս սամշոտոս դանետատ, ծելդերիտ, չի ստապիանի գոգոնաս մորձ գեմեջ, արձիմի սիգրավոշի, խարիմիս նախոնշի, ուտքմել լեկսադա սուտշի չապուտելու գալովաշի, ուխմոսիոր չամուկրովաս ապոլիվի, պուրի սուլելիս թտոլվաշի, հա իս սամշորով, ռանդենջ
გული ისე მაქვს გადავსემული. სული მუგვარა მიცახცახებს რომ ხდები იქ სამშობლოში დავრჩი მე და კიდევ იმასაც ხდები რომ თან მიმაქვს ჩემი სამშობლო. რადგან სამშობლო ისაა რაც მარ არის შენთან არა შენშია შენ კი მასში ხარ. სამშობლო კიდევ ისაა რაც მთელი ცხოვრება მთელი შენი სიცოცხლე ვერ შემიწმია. რადგან ამას სამშობლო ქვეყნის შეცნობას, სიყვარულს და სამსახურს კიდევ ერთი მაინც ცხოვრება სჭირდება. სამშობლო დიდია, სამშობლო ტკბილია, სამშობლო ერთია, სამშობლო თეთრია, სამშობლო შენშია, სამშობლო ღმერთშია, სამშობლო დედა, სამშობლო ზეცა, სამშობლო სიკეთეა, სამშობლო სიქველეა, სამშობლო ავარია, სამშობლო ლამაზია, სამშობლო სალოცავია, სამშობლო სიყვარულია, სამშობლო დედაშვილობაა, სამშობლო მამაშვილობაცა, სამშობლო გულია, ჩემი, შენ, იმის და ყველას გული ერთად. ერთ ხმაზე მოგუნე სამშობლო თითოეული ჩვენთაგან ის გულია ცალ-ცალკე და ამ გულის მესაიდუმლეს მის თბილ სენაკში დავანებული. ამიტომ აღრქობს კაცის ღალატი და საუბნადედება ერთგულება. აშინებს ხუნურება და ამშვიდებს თავდადება. მოსწორებას უკარგავს სიძულვილი და ახარებს სიცოცხლის დაბადება. ჩემო სამშობლო საყვარელო სამშობლო სანატრელო სამშობლო სალოცავო ჩემო საქართველო ბედნიერი ვარ რომ ვარ ქართველი და შენი ჭირს.
ծնունդը ծածկան դապան։ Չեմ մտքին եմ։ Ծորուբիս զերմարուն սիկարոց նախուղի ամարոտ մատարած։ Սխիսի գամախարեց։ Սուլիս սնիս իմելի ծոդիտրո մարճակվա։ Սիսկրիս գամագիշեց։ Հաղողումրդո դաշկես դա ռածալի վարես դա ռասվետի արճակվա։ Գրծնովիս մեշեմ արձտենց ինդինիս չիշիշլե գուլիս տկմիս դապարվա միղտեղա։ Ձմովի սամամաղլեց կեպումի սիկվել է ձմովա սիալալիտ գույվտեղա։ Համիս չեմաշինեց ավի մոլանդեղա, թվարեսթան ալերսի մինդեղա։ Դղիսան պլատ դամ կանցած ամավա ոդինին ծրելեմին ծույվադա դումի վիտ բինդտեղա։ Մանիս դամամխներեց ումծեմես ձեզուրիս մերով խադելի ուրիսոց մինգա կանկերի, դիսա դամապիքրեց, լոցույի գամենատեց, դիլիտրոն չամքրանի դախատեղա կանդելի, մեկիս մեծ մոնցենց, մամունձը լոցվածրոն, կատ պաշտարանախով չաղկի, նեկիս սասոս ծարնպեց, ազրաջվի ծերիտրոս, մոչկրիու վարդիտրո մեծ է մաճամկի, կարիս դամապիքրեց, որեմ նաղգիր կեց դանքրս իրունսած, կանիս չկազեշ եմ սիսիտ գրիստերի, սատե, սիսամս է սասեմ զուղտելա չույսա, խրուբրիշ եմ խարգտելա, ձեցաշի նատքորի, շիգատրոնց ինդելա միցիշտիս, սխուրբրիս շեմաչերեց, սամշկազե Սարցքներիս բազարձ է, գուրիս դամամցուքրեց, շվաղամիս կիրիվի, վայքում մի մուտլոս, ձեզ ստոմիս շվաղզազ է, դերիս թանց ամպվաչում միտազտելումի, շիրիս դազիրելիս ունցուքրեց հանգելի, դերիս դամի մարդլեց իմցի դամադրմավեց, պերի մեծանումի, սկներիս էր մավոտեց մեր իրծի սուրույի, կարդնիս դադամի տանց, ամդենի սիկուդիլի, միսի ու բելովան թովեցն է, բեր միճատ, մարդնիս դամ իտխավի, ու պալի, դա չենց տպանաս ամարատ, ասետի բերիս
გასწორის მარეო სწორად. ხოლოდ ის დაუკვირდა პიროს რომ კიდევ სამი სწორა მოხდა. მანა ადამიანს ერთი არა ყოფნისა, კიაზე დაიკვირდა ეს. თუმცა ხმაობა შორიდან ესმა. ვიდრე გამოიკვირდა, ვიდრე საკუთარ სულისაგან მიტოვებულ სხეულს მიხედავდა, აბდიან გაუწოდა ხელი. ჯალაბა წამოყენა და წაიყვანა. თეფში იარეს. ნინიასთან მიიყვანა ეს მოქმედებს. ვიდრე ნინია აქიმობდა, თავს ელგუჯა წამოვდა. ტიროდა, როგორც სვიმონს მაში. პაატა იცრამლებოდა კუთხეში, გიორგის უმწემსი ვაჟი. სახლის წინა უამრავი ხალხი ირეოდა. სულ ჩვენებულები, სულ ქართველები. დროშები გამოეტანათ და ჯვარხატები. დიდრონი გელაპრებიც ეჭირა თელში. ვიღაც ჭედილას მოარბენი. არმანზე იწვა. დაქიდან ყველაფერი ჩანდა. უნდა დააწვინა ნინია და მაინც ყველაფერს ხედავდა. ხედავდა თაჭა. ისიც ხალხი იყო სავს. მერე წამოდი. ჭირობიდან სისხლი აღარ მოდიოდა. თავს ხნერ გრძნობდა. მოუხდა ნინიას აქიმი. აქეთი თითი ხარში ფაკუცა ჩოლოყაშვილი და ალექსანდრე ორბელიანი ერთი. ახალ თეთრი ჩოხა ენას მიხავდა. ხალხი გზას უთმობდა. ზოგი სამთელს აგებებდა. ყვავილებით მიმოუფანდეს წინ. დავლა დახარეს და მიწაზე დააბჯინეს ხმლები თაყვანის ზემის ნიში. ფარმი არსად ჩანდა. თითქო იმალებიან ორიგით. ვერ გიფარეთ. აი, როგორ იყო გულხარო ჩემოთვლილო ქვეყანა. ფიქრობდა გულში და ბედნიერებიან ნეტარებას გრძნობდა უფრო დიდ საქართველოში.
et du monde. Μείνω τα μύτες, τα μικέλο τα τον χμάς μου τα καταλήτη. Χμάς σου ατρία. Ή, Μαρταλία, σου ατρία, είσαι σκάλαξη. Χμάω πιανία, μακρά μάες, μικέλο τα, ράγας να έκα τον οπτυπίτες αμάς. Να θα ρίσει, που αείμαζε χμάμα, αλλά το σύστρεβα, πίτρε να πει. Να πάμε. Αν ενισχύει τον κουτά, με ξύρεις σκέρσε τα πνευματικά, τα λεπίλησε. Σόρε τα μάμα πιτρέπινα, έκος μου είμενες, είσαι να ξέρεις συμφωτικά με το καλά της λάγκας. Μου με το, μου με κάσμα, τα άσυξε μου με τα βαζέτινα, και τι λέτε μου κλεί, είμα τα μία ενισχύει. Μιχάλη, Μιχάλη αρούμετρη, από και μου κάρκετο. Σέφερε τρα τουρκάσι να αναδειρεύει. Τουρκάσι. Τέτρα τα κόκκεντα του σύσπατης. Τρέχ. Μύρτη. Σέγαρκα το μέρος. Από και μου. Ικρέβες διάλο. Τα έκαστηκε το πενιτήρι μου. Τώ. Αν ισκάρισε το φέμι μου στο φράς. Ράδι μου. Και μου πάντονο άμας του ούρε. Τρέχει. Ούτενια σάσι πόλης τρέψια. Τα κέρι. Να μετά με νησιά μου. Ιδέω καβέλη. Armatzen tapun mundu. Oda, rotza ertumaz da atxasun da mitzotekuri. Meore maz gideu gadai, oda mesame maz mili pa madiana, zoret maxi, da zoret amurak garratzen da, kahal islam garze lamazat datzkuriri nazari zikoriz, zoreba, da talpada sabar. Upo egin motiz, katzobrio izazago bizmanzatze, Meramdene ცხოვრება და meramdene თავგადასავალი. Ნაწერი სიტყვების ცხოვრება. Იგი იწყება სწორედ იმ გვარად და სწორედ მასში. იმ მთელი, იმ ღამით, იმ ზისტურზე, იმ მშუტარი ნაყოფის შუქზე. იწყება ბევრად უფრო ადრე, როცა არც კი ფიქრო, რომ ამ სიტყვებს ატარებს შენს ძიაში. Შენი არსების სიღრმეში, სასიყვოს ნოში, ზუსტად ისე, როგორც დედა შვილს ორსულობის პირველი გამომცნობი დღეების განმავლობაში. მე მართალია, როგორც ყველაფერი ნაწერი სიტყვებით ტკივილით იბადება, სამაგიეროდ იმისთანა სიხარულის მოტანა შეუძლია ადამიანებისათვის, ამას მხოლოდ ბალხის სამქვეყნად გაჩერებულ შეეძლო. Მე ეს ბავშვი წარმოიჩიდება, გაიზრდება, ერთხელაც ძილდა ტექნიკი რომ იგრძნობს. მე ამ გრძნობას გადაწყვეტილება დაქცევს და სიძნელეში ძველ წარმოშობილ ფანქარს ძლივს იპოვეს. Რათა რაც იქ, ჩემში, შიგნით, იდუმალ ციაში, სასიტყვოს ნოში ჩასახულა, ქაღალდზე, ფანქრით დავალებულ ნახმარში, საკუთავოდ ჩავკლა და მე გულის ბაბუნი დავებოდო თვალი რომ დაარჩეს რა ამოსულა და ყოველ ძილგადახილობის ჟამს და სავსემთავრობის ჟამსა და ტვიქელი და წითელი მზის გულზე და უთავბოლო წვიმის გულგრილ მწვეთებზე და ციდან გამოქცეული ვეებერთლა ფანდალების უთეთრეს მაკმანებზე და უსახლკარო ქარის გოდების ძაძებზე ყველგან და ყოველთვის მიგრძნობს ნაწერი სიტყვის შობის ტკივილებს. და ამ ტკივილებზე უფრო ტკივილებიან ბედნიერებას. და მაშინ, ჰოპლა, კაცობრიობა ცოცხალია, ვიყვირე და ეს ყვირილიც და ჩემი ბიჭური ხარხარეც, როგორც გამოჩნდება, ისე დაიკარგება ჭიანჭველების ბუდის ხმაურსა და ყოველდღიობაში. Mere mai stau de pe pensiunea și ta ce nu mi gheți. Nazele si pădi ta așa și noi, pe timpul atalianului. Nazele si pădi.